ლაზის პირველმა მერცხლებმა ძალა უკვე მთელს მსოფლიოს აჩვენეს. ერთიანობის ბრძოლის ჟინისა და გამარჯვების რწმენის საოცარი მაგალითი. Არაფერია იმაზე ამაღელვებელი, ვიდრე საქართველოს ისტორიაში პირველად ჩვენი ჰიმნის შუაგულ ევროპაში აჟღერება. 23 ქვეყნის ეროვნულ სიმბოლიკასთან ერთად კი საქართველოს დროშის აფრიალება. ფეხბურთმა ეს შეძლო. დიდი და პატარა ისევ გააერთიანა. ამ დღეს სხვა საქმეები, ყოფითი თუ მსოფლიო მასშტაბის პრობლემები და ყოველდღიურობა ყველას ავიწყდება. მთელი ქვეყანა მხოლოდ ბრძოლის შინითა და ერთი ემოციით ივსება. ეს ემოცია გამარჯვებისაა. ეს არის ისტორიული მოვლენა, რომელიც ჩემი აზრით წინ უნდა უსწრებდეს ზუსტად ისევე, როგორც წინ გადაასწრო ქართული ფეხბურთის თავისუფლებამ, საქართველოს თავისუფლებას საბჭოთა კავშირის შემდეგ. მგონია, რომ რაღაცნაირად ერთი ბედის ქვეშ ვართ და ფეხბურთის მიახლება, ასე ვთქვათ, ევროპასთან და თანაზიარობა იქნება წინაპირობა იმისა, რომ საქართველოს საბოლოო ჯამში აუცილებლად დაბრუნდება ევროპაში. ამიტომაც მგონია, რომ ეს ფორუმი არ არის მხოლოდ სპორტული დღესასწაული, ეს არის საქართველოს დღესასწაული. ეროვნულმა ნაკრებმა პირველივე თამაშზე გუნდურობის არაჩვეულებრივი მაგალითი აჩვენა და მოწინააღმდეგის დასამარცხებლად თავდაუზო გავათი ბრძოლა. იყო ძელი, იყო საგოლე პასები, მეკარის ბრწყინვალე თამაში, თუმცა ვერ მოვიგეთ. არ გაგვიმართლა, ფეხბურთში ყველაფერი ხდება. თავარია, რომ ეს პესიმიზმის საფუძველი არავისთვის გამხდარა, არავინ დანებებულა. გამარჯვების ისევ მტკიცედ სჯერა ფეხბურთელებს და მათ უკან ყოფ მილიონობით გულშემატკივარს. რაც ითამაშა ჩემი ბიჭებს, ვაღიარებ, ხელებს დაუჩოკებ, ვაფასებ, რომ ქართველი ვარ და ესეთი მოთამაშეები ყო. მინდა, რომ აი ყველა დიდი მადლობა რა. აი ძალიან მიყვარან მართლა, აი პროსტა რაც გააკეთეს, ეს ის დასაფასებელია. გამოვიდნენ დიდ არენაზე, ითამაშა და თავის ამაყო დააყენეს. არა უშართო არ გამოიმარჯოს, სხვა დროს გამოიმარჯოს და უფრო მაგრად გამოიმარჯოს. მარცხის მიუხედავად 2024 წლის 18 ივნისს და საქართველო-თურქეთის თამაშს წლების შემდეგაც სიამაყით გაიხსენებენ. რამდენჯერაც არ უნდა გქონდეს ნანახი, ყოველთვის ყველას აგვაღელვებს ძლიერი მოწინააღმდეგის კარში გატანილი ისტორიული გოლიც. პირველი ქართული გოლი ევროპის ჩემპიონატზე. გოლთან ერთად ამ გოლის ავტორს და ნაკრების ერთ-ერთ გამორჩეულ ფეხბურთელსაც გაიხსენებენ. საფრანგეთში დაბადებული და ემიგრაციაში გაზრდილი 23 წლის გიორგი მიქაუტაძე ყველა თამაშისას გულშემატკივრის ერთ-ერთი მთავარი იმედია. მნიშვნელოვანი მატჩის შემდეგ წარმატებულ ქართულ ფეხბურთელზე სიუჟეტი ფრანგულმა მედიამ მოამზადა, რომლის მთავარი გმირებიც მიქაუტაძის ოჯახის წევრები არიან. Bonjour Georges, bonjour tout le monde. გამარჯობა ჟორჟ, მოგესალმებით ყველას. იცი როგორც გვიყვარხა, როგორ ვამაყობთ შენით. იმით, რასაც მიაღწია აქამდე და რასაც მიაღწევ მომავალში. ძალიან გვინდა შენთან და საქართველოს ნაკრებთან ერთად აღვნიშნოთ გამარჯობა. ბედნიერებას გისურვებ. On te souhaite plein bonheur. Georges, ძალიან გვიყვარხარ, ძალიან ვამაყობთ შენით. ველოდებით გამარჯვებებს, წარმატებები საქართველოს, უნდა გავიმარჯვოთ. Vale bonne chance Georgie et allez, il faut gagner des matchs. Les trois, allez, courage à tout le monde Guillaume, vous savez. წარმატებებს გისურვებთ ყველას. ყველაფერს შეგიძლიათ მიაღწიოთ, ვიცი რომ შეგიძლიათ და უნდა გაიმარჯოთ. ჩვენი მთელი ძალა თქვენთან არის. Allez, გამარჯვება. გამარჯვების ნაბა. მიქაუტაძესთან ერთად არც სხვა ფეხბურთელების თავდაუზოგავი შრომა უნდა დაგვავიწყდეს. ევროპის ერთ-ერთ ცნობილ მოედანზე მათ არაჩვეულებრივი თამაში აჩვენეს. უკვე მსოფლიო მასშტაბითაც ეჭვი აღარავის ეპარება, რომ საქართველოს ნაკრები ფიზიკურად ერთ-ერთი ყველაზე მეტად მომზადებული ნაკრებია. Хорошо. Ачи. Ильнац. Ильнац.
ეს ახალი თაობის ნაკრებია. იმ თაობის, რომელმაც ფეხბურთს გულშემატკივარი დაუბრუნა და საქართველო ევროპაზე წაიყვანა. ახალი სულისკვეთებით და შემართებით. იმ შემართებით, როდესაც მეკარე მზადაა გადამწყვეტ მომენტში კარი დატოვოს და უკანასკნელ წუთებში საჯარიმოში თანაგუნდელების დასახმარებლად გავიდეს. ვითარება შეიცვალა გულშემატკივრებშიც. ადამიანები, რომლებიც აქამდე ფეხბურთს არ უყურებდნენ, დღეს ქომაგები არიან და გერმანიაში ნაკრებს მთელი ემოციით ამხნევებენ. თეთრ და წითელ ფერებში შეღებილი დორტმუნდის ქუჩები ცალკე სანახაობა იყო. ბევრად მცირე, მაგრამ არანაკლებად მოტივირებული ქართველი ათიათასობით თურქი ქომაგის წინააღმდეგ. მათ შორის იყო ვახო ბოლათაშვილი, იუთუბერი, რომელიც საქართველო საბერძნეთის თამაშზე ბერძნების ტრიბუნაზე მოხვდა, რადგან სხვა ბილეთი ვერ იშოვა. 26 მარტს მიღებული გამოცდილება მან გერმანიაში თურქ ქომაგებთან გამოიყენა. ეს არის 200 რჩეული ფანი, რომელიც დავითაღმაშენებლის ტაქტიკით თურქების ტრიბუნაზე შეიპარებიან და იქ დაიწყებენ სიმღერას. How much is 1000 plus 121? 1121. Good job. It was easy. That was easy. Yes. 1121 was really easy. Yes. Yes, it was easy. 1121 was easy. Yes. That's what Georgian thinks so. Turkebits utsunemen do. Ay ay, ver chagetserebi, ver chagetserebi. Tsimao, tsimao. Bicho. 500 შემოგვეშიეთ 100 წელში. მაშინ არ იყო წვიმა? როგორ ჩერებულიყავით? ვახოს გერმანული დღიურები ცალკე სასაუბრო თემაა. ის ყველაზე მძიმე პრობლემაზეც კი იუმორით საუბრობს. დღეს ერთადერთი რამ, რასაც ქართველები ამ ქალაქში მოიპარავთ, თურქების სამი ქულა! მარტო თურქებს პარავთ სამ ქულას! სხვა არაფერი არ მოიპაროთ! საქართველოდან ჩასულ გულშემატკივრებს განსაკუთრებულად დახვდნენ ემიგრანტებიც. ერთი ემოციით გაერთიანებულ ქართველებს არც ერთმანეთზე ზრუნვა და არც ერთმანეთის გამხნევება დავიწყებიათ. ეგან შევდივარ ნომერში ჰამბურგში და დამხვდა ეგეთი წერილი: ქართველებმა დაგიწყრიალეთ, აუცილებლად გავიმარჯვებთ. დიდი მადლობა პირველი შემქალბატონებს, ვინც ეს ძალიან გულეთარი წერილი დამოხოდრა და ძალიან ძალიან დიდი მადლობა საქართველოს ნაკრებს. ბიჭებო, თქვენ უკვე მოიგეთ თავარი, თქვენ მოიგეთ გულშემატკივრის გულები. საქართველო ევრო 2024-ია. ფეხბურთელების თავდაუზოგავი თამაშის დამსახურებით ახლა ყველას აქვს რწმენა, რომ ჩვენი ნაკრები ჩემპიონატზე წარმატებას აუცილებლად მიაღწევს და უახლოეს მომავალში სოფლიოზეც გავა.